გამარჯობა, სულ რამოდენიმე საათი გვაშორებს ზაფხულის დადგომასთან და რა თქმა უნდა ზაფხული ასოცირდება დასვენებასთან და არდადეგებთან და სწორედ არდადეგების დროს პირველი საფიქრალი არის ჩვენი ბიუჯეტი, რამდენად გვეყოფა ის თანხები, რომელიც გვაქვს განკუთვნილი ჩვენი დასვენებისათვის. ამაში Excel-ი დაგვეხმარება, მე გიორგი ვარ დათვიშვილი და წარმოგიდგენთ Microsoft Excel-ის ფორმას, რომელიც შეგიძლიათ ჩამოტვირთოთ და გამოიყენოთ თქვენი საჭიროების მიხედვით. ამ ვიდეოში გაგაცნობთ თუ როგორ უნდა გამოიყენოთ ეს ფორმა. კონკრეტული ვიდეოს აღწერაში არის მოცემული ბმული, საიდანაც სამუშაო ფაილს ჩამოტვირთავთ. მას ასე თქვენ გაქვთ ფორმა, რომელშიც არის შემდეგი კატეგორიები. მაგალითად, კატეგორია საჩუქრები, კვება, თქვენი კატეგორია, რომელიც თქვენ შეგიძლიათ შეარჩიოთ, გართობა, კულტურული ნაწილი და ტრანსპორტი და საცხოვრებელი. მოკლედ ეს რაღაც თემები გამოვყავით, თუმცა რა თქმა უნდა, როგორც უკვე გითხარით, აი თქვენ შეგიძლიათ შექმნათ თქვენი კატეგორია და აქვე მოდით სამუშაო პროცესს გაჩვენებთ და თქვენ სასურველ, ასე ვთქვათ, ინფორმაციასაც როგორ დაამატებთ, განახებთ. მაგალითად, საჩუქრებში გავაკეთეთ ოჯახი, მეგობრები, თანამშრომლები, იმიტომ რომ ხო იცით როგორ წესი, საზღვარგარეთ თუ მივდივართ, გვინდა ხოლმე რომ რაღაცა სუვენირები ჩამოუტანოთ ჩვენს ახლობელ ადამიანებს და მათ შორის შეიძლება რაღაც ქველმოქმედებაც კი იყოს, რომელიც თუნდაც იქ გაიყოთ რაღაც ხარჯი ან ასე შემდეგ. მოდით შევავსოთ უბრალოდ ბიუჯეტი, მაგალითად ვამბობთ რომ ოჯახისთვის დავხარჯავთ დაუშვათ პირობითად 35 და ენტერის შემდეგ დაინახოთ თუ ლარი თავისით დაიწერება, მეგობრებისთვის დავხარჯავთ დაუშვათ 25-ს, პირობითად წერს თავისთავად თანხებს, თანამშრომლებისთვის დავხარჯავთ დაუშვათ სადღაც 45-ს, ნებისმიერი რიცხვი შეიძლება ჩაიწეროს მოკლედ. როგორც ხედავთ, აქეთ ამ მხარეს სხვაობა შემოდის, რა თქმა უნდა, ჯერ რადგან ხარჯი არ გექნებათ პლუსში ხართ და ბუნებრივია სხვაობა დადებითი რიცხვია და მოდით ვნახოთ რეალურად რომ ჩავედით და აღმოჩენთ რომ თურმე 35 ლარად ვერც ვერ ყიდულობთ და აღმოჩნდა რომ გვიწევს ვიყიდოთ მაგალითად რაღაცა ნივთი, რომელიც ეღირება 50 პირობითად. და აქ უკვე აღმოჩნდა რომ 15 ლარიანი გარღვევა გვაქვს. ხონცხადია ლარით შეგიძლიათ პირობით ვალუტად წარმოიდგინოთ და ნებისმიერი ვალუტა აღიქვათ, პირობითად ეს იყოს ევრო, რადგან გვიყვარს ევროპაში მოგზაურობა უფრო მეტად ხოლმე. დაუშვათ, ან გვაქვს შესაძლებლობა ვიმოგზაუროთ ევროპაში უფრო მეტად, ვიდრე დაუშვათ ამერიკის შეერთებულ შტატებში. და შემდეგ გავაკეთოთ მაგალითად მეგობრების შემთხვევაში კიდევ უფრო დიდი გადაცდომა და მაგალითად ვთქვათ რომ აქ 60-ზე ავედით. აი დააკვირდით იმ შემთხვევაში თუ გადაცდომა 20 ლარზე ან 20 ერთეულზე მეტი იქნება, უკვე წითელ სიმბოლოს დაგვიწერს. მაგრამ საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ჯამდება, როგორც ხედავთ, ჯერჯერობით გადაცდომა გვაქვს საკმაოდ პატარა, თუ აქ ზუსტად შევინარჩუნებთ ბიუჯეტს, მაშინ უკვე ხედავთ, რომ შესაბამისად 0-ზე ვართ, ანუ პრობლემა არ გვაქვს, თუ 0-ზე ვართ, მაშინ არც მწვანე გვაქვს და არც არაფერი, მაგრამ აი რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ ტრენერებისთვის განკუთვნილი 23-დან ჩვენ მხოლოდ 21-ს გამოვიყენებთ, ხო? აი ის რომ 2 გვაქვს ამ შემთხვევაში სხვაობა დადებითი ფორმით და ანუ რეალურად საბოლოო ჯამში 48-ში ვართ მინუსში, როგორც ხედავთ და არა 50-ში, იმიტომ რომ სადღაც დავზოგეთ კიდეც თანხა გამოდის. ცხადია ეს კომპონენტები გვერდით შეგიძლიათ შეავსოთ და ნელ-ნელა სხვადასხვა კომპონენტი შეივსება და უკვე გამოვა, მაგალითად ავიაბილეთებზე დაგეგმილი გქონდა რომ უნდა გადაგვეხადა პირობითად 700 ლარი და ჩვენ შევიძინეთ სულ რაღაცა 467 ლარად თავისთავად აქ დაგვეზოგა, აი უკვე პლუსში გავედით. საცხოვრებელი გქონდა დაგეგმილი რომ ალბათ რაღაცა 500 ლარად ვიშოვიდით, მაგრამ აღმოჩნდა რომ თურმე გაწვირებულია და დაგვჭირდა 780, აქ უკვე მინუსში გავედით. შიდა გადაადგილებებზეც რა ბიუჯეტი გაქვთ იმის მიხედვით, არ დაგავიწოთ რომ თუ დიეზებია უბრალოდ უნდა გამოწიოთ და დაინახავთ გამოსახულებას და მოკლედ აი ესეთი, ასე ვთქვათ, ჩვენი ფაილი მივიღეთ და დავინახეთ უკვე საბოლოო ჯამში ჩვენ ბიუჯეტში რა ხდება. ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი კი ახლა მინდა გაგაცნოთ. შესაძლებელია გაჩნდეს აი აქ საჭიროება დაემატოს ახალი პუნქტი.
გნებავთ ამ ცხრილში, გნებავთ ამ ცხრილში არ აქვს მნიშვნელობა, რომელშიც გაგიხარდებათ. ნახეთ, რას ვაკეთებთ ასეთ შემთხვევაში. უნდა დავდგეთ ჯამის ზედა სტრიქონში ბოლო უჯრაზე, რომელიც არის ამ ცხრილის ბოლო უჯრა. და სწორედ აქ დგომის დროს უნდა დავაჭიროთ ტაბღილაკ ხელი, რაც გამოიწვევს ახალი სტრიქონის შექმნას და შესაბამისად ეს სტრიქონი აქ ავტომატურად დაემატება როგორც უკვე ახალი დასახელება. მოკლედ ეს არის ერთი, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი დეტალი, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ. თუ ახალი პუნქტის დამატება გინდათ კონკრეტულ რომელიმე კატეგორიაში, მაშინ უნდა ტაბღილაკით გააკეთოთ. მადლობა ყურადღებისათვის, იმედი მაქვს, რომ გამოგადგებათ ეს ფორმა. მომავალ შეხვედრამდე. ბედნიერ არდადეგებს გისურვებთ.